მოგესალმებით, ეს გადაცემაკვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლების შესახებ სამცხე-ჯავახეთში და გავიგებთ რა გეგმები აქვს სააგენტოს კონკრეტულად ჩვენს რეგიონში 2021 წელს. ჩვენი გადაცემის სტუმარია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონ ნიკოლო ზანტიძე. მოგესალმებით ბატონ ნიკა, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით. საუბარი დავიწყოთ იმით, რომ გასული წლის ივლისში თქვენ იყავით სამცხე-ჯავახეთში და მაშინ დაანონსეთ, რომ დაახლოებით 30 სარესტავრაციო პროექტი უნდა განხორციელებულიყო 2020 წელს ჩვენს რეგიონში. რა მოესწრო, რა განხორციელდა და რას ველოდებით 2021 წლისთვის? კი ბატონო, გეტყვით, ჩამონაცვალი 2020 წლისაც ძალიან შთამბეჭდავია. მე შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად გუმორძოზე გრძელდებოდა სამუშაოები აწყურზე, აწყურის ციხეზე, ვარძიაზე, ზარზმაში, იცით რომ მუნიციპალური ფონდის დაფინანსებით ბიეთი, ქვემოთისელი, ზემოთისელი, ფარავნის ტბის არქეოლოგია მიმდინარეობდა, შაორის კვლევა, შაორის მეგალითური ძეგლის ასევე აბულის მეგალითური ძეგლის კვლევა მიმდინარეობდა, ასე თქვა გოგიჩან თხელეზე მიმდინარეობდა. მე თან ჩავიხედავ ხომ, იმიტომ რომ არ გამოდის რამე ზაგნიშნულოვანია, რომ ყველაფერს ესეთ მახსოვრობა ძალიან გამიჭირდება. ესე იგი, რაც ხერთვისზე გარკვეული სამუშაოები ჩატარდა კოშკზე, ну варзия გითხარით, ვანის ქვაბების პროექტი ბოლოში გავიდა და წელს იწყება, ასე ვთქვათ, სამუშაო პროცესი. ეს არის ის ჩამონათვალი, რაც შარშან 20 წელს ხორციელდებოდა. ხოლო ეხლა მე შემიძლია პირდაპირ ესე ჩამოგიკითხოთ სია. სად რაკეთება, ამასაც გეტყვით კონკრეტულ ობიექტზე, გავჩერდები და მე თქვენ კითხვებს დავველოდები. კი ბატონო, კი ბატონო. ბორჯომით დავიწყოთ. ბორჯომში იცით, რომ კავალერიის შენობის რესტავრაცია მიმდინარეობს მუნიციპალური ფონდის დაფინანსებით. პარალელურად დაიწყო სამუზეუმო სივრცის მოწყობისთვის საპროექტო სამუშაოები და როგორც ჩვენ არაერთხელ ვთქვით, კავალერიის შენობაში იქნება საიმპერატორო კოლექცია გამოფენილი, რომ ჩვენ მუზეუმის, ბორჯომის მუზეუმის, ასე თქვათ, შენობაში, ძირითად შენობაში ძალიან ბევრი მასალა იმისთვის, რომ მუზეუმს დარჩეს და აი განსაკუთრებით თავისი სიმცირიდან გამომდინარე თვითონ შენობის და თავისი მნიშვნელობიდან გამომდინარე გადაწყვეტილება იყო თავის დროზე მიღებული, რომ კავალერიის შენობაში საიმპერატორო კოლექცია განხორციელდება. ესე მოეწყობა. ამიტომ აი ეს რა დროს ჭირდება ამ ყველაფერს ბატონიკა? რა დროშია გაწერილი? რესტავრაცია, თვითონ შენობის რესტავრაცია, გამაგრებით სამუშაოები შარშან დასრულდა. რესტავრაცია წელს მიმდინარეობს და დასრულდება. წლის ბოლოსთვის გვექნება უკვე სამუზეუმო დოკუმენტაცია, ანუ პროექტი, რა პროექტითაც განხორციელდება უკვე მუზეუმად მოწყობა მისი. ანუ შიგნით, ასე ვთქვათ, გამოფენის მოწყობა, როგორც საჭირო არის. ამის პარალელურად ჩვენ მივიღეთ უკვე საპროექტო დოკუმენტაცია ჩვენი ძირითადი შენობის, ისაც ძეგლი არის, იცით, მუზეუმის, ეს არის კანცელარიის შენობა იმპერატორის იმპერიის პერიოდში, ამ კანცელარიის შენობის რესტავრაციაც, ანუ შიგნით ჩვენ სახურავი მთლიანად გამოუცვალეთ 19 წელს და ასე ვთქვათ, ზედა სართული ეხლა იწყება ქვემოთ სართულებზე ჩამოსვლა და განახლება, რევიტალიზაცია მუზეუმის, რათა სამუზეუმო სივრცე, ანუ ეს ორივე მუზეუმი იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მიმდინარეობს ბორჯომში, იცით, ჰიდროელექტროსადგურის რეაბილიტაცია პარკში, ესაც ძეგლი არის, ამას ახორციელებს ენერგეტიკის განვითარების ფონდი ჩვენი ზედამხედველობი და ჩვენი მონაწილეობი და ეს პროცესი წლის ბოლომდე გარკვეულწილად, თქვა, წინ უკვე გადადგმული იქნება. შარშან დაიწყო რეაბილიტაციის პროცესი. ეხლა გადავინაცვლოთ ბორჯომის დანარჩენ ნაწილში, გოგი ჩაანდღელეზე შარშან დაიწყეთ ეროვნულ მუზეუმთან ერთად ამ უმნიშვნელოვანესი ძეგლის, ასე თქვა, კონსერვაცია, უბრალოდ შესწავლა პროექტირების და კვლევითი ნაწილი. წელს გაგრძელდება და მე სარგებლობ შემთხვევით და ბორჯომის მუნიციპალიტეტს მადლობას ვუხდი იმ ჩვენი თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ თხოვეთ, რომ ტერიტორია ყოფილიყო დაცული, ასე ვთქვათ, ნეგატიური ზეგავლენისგან და წელს გააკეთეს ბანერები და ღობეში, ასე ვთქვათ, მესერი შემოავლეს ძეგლს, რაც მის დაცულობას უფრო უზრუნველყოფს. წელს გაგრძელდება გოგი ჩანდღელეს რეაბილიტაცია. ჭობარეთში გაგრძელდება ასპინძის მუნიციპალიტეტში არქეოლოგია იმ ძალიან მნიშვნელოვან აღმოჩენებზე, რაც ეროვნულ მუზეუმს და სააგენტოს დაფინანსებით განხორციელდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წელს იწყება პროექტის მომზადება, არსებობს ძველი პროექტები, რომელიც განახლებას საჭიროებს, თმოგვის წმინდა მარინეს ეკლესიის კონსერვაციის. ანუ წელს გვექნება ჩვენ პროექტი
თუ როგორ უნდა განახორციელოთ მოგვიწმინდა მარინეს კონსერვაცია გამაგრებით სამუშაოები და ასე შემდეგ. სამწუხაროდ სლესის ციხეზე განხორციელდა შარშან წლის ბოლოს ნეგატიური ზემოქმედება. შესაბამისად ჩვენ ვიწყებთ პროექტის მომზადებას და დაგავდგავდა სლესის ციხეზე ბზანებდით დეკემბრის შუარიცხვებში მოხდა მისი ერთი ნაწილის ჩამონგრევა რამდენადაც შემთთვის არის ცნობილი და თქვენ მაშინ გააკეთეთ განცხადება რომ 2021 წლის იანვრიდან უკვე დაიწყებოდა მუშაობა და გაზაფხულზე უკვე დაიწყებდით სარეაბილიტაციო საკონსერვაციო სამუშაოებს თუ არის უკვე მზადყოფნა ამისთვის ანუ სლესის ციხეზე როგორც გითხარით როგორც წლის ბოლოს გავაკეთე განცხადება ეხლაც ვამბობ და ვადასტურებ რომ წელს დაიწყება პროექტის მომზადება და პროექტის პარალელურად მოხდება იმ რთული ადგილების კონსერვაცია რა რთული ადგილებიც არის იქ იდენტიფიცირებული ასე რომ სლესის ციხეზე წელს დაიწყება ასე ვთქვათ კონკრეტული ქმედებები რაც რამოდენიმე წელზე იქნება გაწელილი მაგრამ ასე ვთქვათ პროცესი ნეგატიური პროცესი აღარ გაგრძელდება ეს ძალიან მნიშვნელოვანია მე ვფიქრობ გითხარით ეხსე იგი სლესის ციხე ფარავნის არქეოლოგიის კვლევა, ფარავნის არქეოლოგიის კვლევა, მათ შორის მეგალითური ძეგლების, როგორიც არის შაორის და აბულის ციხეების, ეს გაგრძელდება წელს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ამ კვლევით ვიღებთ პირველი ინფორმაციას მაქსიმალურად, მეორე საკონსერვაციო გეგმას და მესამე ტურისტულად, ასე ვთქვათ, მართვის გეგმის შემუშავებას, იმიტომ რომ ძირითადად ეს ციხეები დღეს თუ რაიმე დაზიანება აქვს, არასისტემური ტურიზმის ბრალი არის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ასე ვთქვათ ტურისტული მარშრუტები სწორედ იყოს შეიქმნეს შერჩეული რომ ძეგლზე ასე ვთქვათ ადამიანების მიერ ნეგატიური ზემოქმედება არ განხორციელდეს. არაერთი ინფორმაცია იყო გავრცელებული იცით რომ ზედ დადიოდნენ კედლებზე, ზოგჯერ ცვიოდა, ზოგჯერ თვითონ აკეთებდნენ რაღაც ჩარევებს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კვლევა მოგცემს იმ საშუალებას პირველი ზუსტი იდენტიფიცირების და თარიღის განსაზღვრის შემდგომ მისი კონსერვაციის გეგმების შემუშავების თორე ეს განსაკუთრებულია მშრალი წყობით ნაგები შენობები და მისი კონსერვაცია განსაკუთრებით და პლუს ტურისტული მარკეტინგი. ქვების გატანაზე იყო ხოლმე საუბარი რამდენადაც მე მახსოვს ქვების გატანაზე აი ამ ძეგლებიდან. არაერთხელ მომხდარა ეს ფაქტი რომელზეც ჩვენ ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის სამმართველოსთან რეგიონალურთან ჩვენ ინფორმაციაც მიწოდებული ქონდა რომ გადიოდა რაღაც სცენი და როგორც ვიცი ამაზე მოკლევა მიმდინარეობს ასე რომ ვფიქრობ რომ უფრო გამკაცრიანებული მიდგომა იქნება ეს რაც შეეხება ასე ვთქვათ ციხეებს ხერთვის გითხარით თუ არა არ მახსოვს მაგრამ არა არ გითხარით ხერთვის ერთვის აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ეს არის ასე ვთქვათ ვარძიისკენ მიმავალი გზის თავზე კლდე რომელიც ძალიან სახიფათოა ხერთვისში მაქსიმალურად მიდის საკონსერვაციო ნაწილები როგორც იყო მაგალითად სამხრეთის კოშკის აღდგენა ძალიან რთულ მდგომარეობაში მაგრამ ეხა ჩვენ ვიწყებთ კლდის დაცვის მექანიზმებს რათა ქვათაცვენა იყოს აცილებული და ასევე მე-18 საუკუნეების ნასახლარის რომელიც ციხის გარე ციხის ტერიტორიაზეა იმ ტერიტორიის გასუფთავება იწყება რომ კარგად გამოიკვეთოს თუ როგორ ცხოვრობდნენ ასე ვთქვათ ჩვენი წინაპრები ამ უკვე გვიან შუა საუკუნეებში ეს ხერთვის რაც შეეხება ვარძიაზე გრძელდება სამუშაოები ეს არის წყლის არიდების სამუშაოები კლდის გამაგრების სამუშაოები რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს გაგრძელდება ამ ასე ვთქვათ წელიწადსაც რომ დაახლოებით ეს ასე ვთქვათ ვარძიის დიდი პროგრამა უკვე მილევად პროცესშია, მაგრამ არის ადგილები დარჩენილი, რომელსაც აუცილებლად ჭირდება ბადის გაკვრა იქნება ეს კვათაცვენითვის გაგრძელება ბადის გაკვრის თუ ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი სამუშაო კიდე არის, მაგრამ მაინც უკვე მილევად პროცესშია, ანუ ძირითადი ნაწილი გადარჩენილია ვარძიის შეიძლება ხმამაღლა ითქვას. კომორდოზე დასავლეთ მინაშენის დასრულების ეტაპზეა დასავლეთ მკლავის გადახურვის სამუშაოები დაიწყება ლავგარდანების დონეზე მოეწყობა გადახურვის პროცესი დაიწყება და მუშაობთ ჩვენ რომ მივიღოთ გადაწყვეტილება სპეციალისტების ჩართულობით გაკეთდეს დროებითი გუმბათი ეს ძალიან მნიშვნელოვანია დროებითი გუმბათი ნიშნავს იმას რომ სპეციალისტებს ეკნებათ გარკვეული პერიოდი იმისთვის რომ დააკვირდნენ ეს გუმბათი რამდენად ასე ვთქვათ იმ გუმბათის ავთენტური ანუ ამ გუმბათის ავთენტური იქნება რაც მას ედი აუცილებელია დროებითი იმისთვის რომ მაგალითად ვიტყვი
როგორიც იყო წრომში ძველი ძეგლდაცვის პერიოდში დროებითი გუმბათი ედგა და სპეციალისტები აკვირდებოდნენ წლების განმავლობაში ამ გუმბათის მიზანშეწონილობას როგორი ყოფილიყო. ამიტომ დასავლეთის კლავთან ერთად დროებითი გუმბათი აუცილებლად განხორციელდება, პროექტი მზადდება ახლა. ასევე ვანისკვაბებზე გეტყვით და ვანისკვაბების სამუშაოები გაგრძელდება და წელს იწყება ფიზიკური სამუშაოები ტაძრის, ქვედა ტაძრის თავზე ძალიან მოწყვლადი და სერიოზული საფრთხეების შემცველი კლდის მასების გამაგრება, იმიტომ რომ დღეს იცით რომ ვანისკვაბები დაკეტილი გვაქვს ვიზიტორებისთვის და რეკომენდაცია რომ ასევე მომლოცველებიც ცოტა ნაკლებად შედიოდნენ. როდი შეიძლება გაიხსნას ამ სამუშაოების შემდეგ ბატონო? იცით რა არის, პირველ ეტაპზე მომლოცველებისთვის უკვე გაიხსნება, ანუ წელს ხარაჩოები რო აიგება და იმ კონკრეტული ადგილის გამაგრება დაიწყება, შესაძლებელი იქნება მომლოცველებისთვის გახსნა. ხოლო დანარჩენი სასულიერო პირები არიან და ცხოვრობენ ამდენადაც ჩვენ პირები არიან, ვიცით, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია მათთან, მაგრამ ჩვენი რეკომენდაცია რო მაინც ხალხმრავლობა იყოს ნაკლები. იმიტომ რომ ეს გამაგრება ის ერთი განსაკუთრებით დიდი ლოდი, რომელიც მოწყვლადია, აუცილებლად უნდა გამაგდეს. წინააღმდეგობა სასულიერო პირებისთვის საფრთხის შემცველი არ არის იყოფნა ახლა? არის, მე ვთხოვეთ კიდევაც არის და როგორც ვიცით თვითონაც უფრთხიან ამ კონკრეტულ ადგილს, ესე ვთქვათ ტერიტორიაზე გადაადგილების დროსაც. ეს საფრთხის შემცველი არის, რა თქმა უნდა არის და იციან მათ და მოკლედ ძალიან ჭიდროდ თანამშრომლობთ, რომ ეს საფრთხეები მაქსიმალურად იქნას თავიდან აცილებული. ჩვენ ვაკეთებთ ლეპისის დარანზე გვარკაკროულ სამუშაოებს. ლეპისის დარანი, იცით, ეს არის ვარძიის თავზე ისტორიული დარანი. ამ დარანში შეიძლებათ ესე თქვა საკონსერვაციო სამუშაოებია ჩასატარებელი და წელს გაგრძელდება, ანუ დაიწყება ამ პროცესის გაკეთება. ასევე მე უკვე ნიკოლოზის თხოვნით ერთ-ერთ ესე თქვა დარანს სოფელი სახელი უკვე უკაცრავად და ახლა ამ წუთში რამდენად არ მახსოვს, მაგრამ აუცილებლად ვიწყებთ მის შესწავლას. ეს ჯავახეთში მდებარეობს, ახალქალაქის მუნიციპალიტეტია, ნამდვილად ვერ ის ხომ არის სოფელი ასფარა? კი, ასფარა. კი, მეუფე ნიკოლოზის თხოვნით იყო აქ საუბარი, სადაც თხოვა რომ გარკვეული სახლების შეძენაზე იყო საუბარი და მე ერთ-ერთ სახლის ქვეშ იყო ეს დარანი. და იმ დარანის კულევა. ნიკოლოზ ნახევარი სოფელი უკვე შესყიდული აქვს ამდენადა ჩვენთვის. ხო და აი ის რაც ჩვენ შეთანხმება გქონდა, იმ შეთანხმებას ჩვენ აუცილებლად გავყვებით და აუცილებლად შევასრულებთ იმ დარნის კულევა რეაბილიტაციას. ანუ ეს იქნება 2021 წელს ამ დარნის კულევა რეაბილიტაცია ასფარეში. კი, ანუ კულევა მაინც და რეაბილიტაციის პროექტის მომზადება, იმიტომ რომ ეს ძალიან დროში გაწელილი პროცესია კულევა და პროექტი. ეს სოფლის რეაბილიტაცია თუ ხოლმე ეს დარანდია? ანუ საუბარი არის ჩვენ მოდით ეს სოფელი არის გვიანი მე-20 საუკუნის დასაწყისშია ეს დაფუძნებული სახლები, მაგრამ ძირითად ისტორიული ნაწილი არის ეს განვითარებული შუა საუკუნეების დარნები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჯავახეთისთვის. ამ დარნის შესწავლა არის და კულევა რეაბილიტაცია თავარი ამოცანა, რომ მიწის ზედა, ასე თქვა, სოფლის ქვემოთ მთელი მიწის ქვეშა სოფლის, ასე თქვა, წარმოჩინება მოხდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თან დარნების ფუნქცია, იცით რომ ის ხო სათავდაცვო ძალიან დიდი, ასე თქვა, კომპლექსები თავის სამლოცველო სამლოცველოებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამეურნეო ასე თქვა დანიშნულებები და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეს აი მიექცეს ყურადღება ზუსტად მიწისქვეშ არსებული ამ საინჟინრო კომუნიკაციების დაცვას და რეაბილიტაციას. ვანისკვაბები გითხარით, ლეპისის დარანის გითხარით, აწყურზე გრძელდება სამუშაოები და აწყურის გუმბათის დადგმა დაიწყება. აწყურზე უკვე გუმბათის წლის ბოლოსთვის ფიქრობთ რომ გუმბათი იყოს უკვე დასრულებული და შეიძლება ჯურის აღმართვაც უკვე განხორციელდეს წლის ბოლოსთვის. აწყურის ციხეზე გაგრძელდება სარეაბილიტაციო სამუშაოები და თქვენ უკვე მე ვფიქრობ რომ ვინც იქ ცხოვრობს ან გაევლის ან ნახულობს ძალიან შთამბეჭდავია, უკვე ძალიან კარგად გამოიკვეთა აზარიც და კარგად გამოიკვეთა ციხის სიდიადეც, რაც ზოგადად აწყურს ახასიათებს. ზედათისელში ვიწყებთ ამ უნიკალური ნაგებობის შარშან გავაკეთეთ ჩვენ გაწმენდა უკვე პროექტ გაწმენდითი სამუშაო და პროექტირება, რომლის შესაბამისად მომზადდა საპროექტო დოკუმენტაცია და წელს ვიწყებთ ზედათისელის უკვე კონსერვაცია რეაბილიტაციების ნაწილს, იმიტომ რომ იქ რამოდენიმე წლის წინ ჩვენ ჩავატარეთ დროებითი ღონისძიებები მხატვრობის დასაცავად.
და უკვე დრო არის და გვაქვს პროექტი რომ დავიწყოთ მისი ფიზიკური რეაბილიტაციის პროცესი. ქვედა თისელზეც განხორციელდება, ან დასრულდება ქვედა თისელი რეაბილიტაცია ქვედა თისელის ბიეთში მიმდინარეობს რეაბილიტაციო სამუშაოები და გაგრძელდება. აბას თუ მოში. ამიტომ შეშერებულია რამდენადაც ვიცი ბიეთზე, ანუ ახლა სამუშაოები. ანუ სეზონი არის, სეზონი, ანუ ჩვენ მაინც სეზონზე ვართ დამოკიდებული. აუცილებლად გაგრძელდება აბას თუმანში კურცხანის სამონასტრო კომპლექსის უკვე პროექტი მზადდება და რეაბილიტაცია და აბას თუმანში თამარის ციხის უკვე გაწმენდილი და პროექტი უკვე მზადების დასრულების ეტაპზეა პროექტის მომზადება და მათი რეაბილიტაცია ეს ორივე აბას თუმანში თამარის ციხეს და კურცხანის მონასტერიც განხორციელდება ასე ვთქვათ რეაბილიტაცია და ზარზმა რაც ძალიან მნიშვნელოვანია მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ დაფინანსებული, სადაც ჩვენ ძალიან აქტიურად ვართ ჩართულები, როგორც მის მონიტორინგში და ასე ვთქვათ ყველა საპროექტო დოკუმენტაციის განახლება იქნება, შეთანხმება იქნება, ამ პროცესში ძალიან აქტიურად ვართ. მე შეიძლება რამოდენიმე ძეგლი ამ წუთში გამომრჩა და დიდი ალბათობით გამომრჩებოდა, მაგრამ მომიტევებთ. თუმცა თავი გამაჟღერეთ. მე მინდა რამდენიმე კითხვა დაგისვათ იმ ძეგლებზე, რომლების რეაბილიტაციაც ელოდება, ასე ვთქვათ, ადგილობრივები ელოდებიან. ჩვენ ნოემბერში ვისაუბრეთ ოდების შესახებ და მაშინ თქვენ თქვით, რომ 2021 წელს საროში ერთი ოდის რეაბილიტაცია ეგეგმებოდა და იყო გეგმა ასევე ჩაჭკარში. თქვენ გამახსენეთ ახლა საროში, ჩვენ ვართ ეტაპზე რო საროში ასპანიძეების ასე ვთქვათ ის ძალიან ცნობილი დარბაზი, ოდასახლი, პროექტი მოძიების ეტაპზე ვართ, იმიტომ რომ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ თავიზოზე დაფინანსდა პროექტირების ნაწილი. ჩვენ ახლა ამ პროექტის განახლების ეტაპზე ჩვენ ამას აუცილებლად შევეხიდებით. თავარია ახლა ჩვენთვის პროექტის ასე ვთქვათ სრულყოფა და აი ამ ეტაპზე ვართ. თქვენ გამახსენეთ, რაც შეეხება ჭაჭკარს, ჭაჭკარზე იცით, რომ საპროექტო დოკუმენტაცია თავიზოზე გარკვეულ ნაწილზე მომზადდა, გარკვეულ ნაწილზე მოსამზადებელი იყო. ამიტომ ეხლა როგორც სოფელი ძალიან დიდი მასშტაბური ამ სამუშაოებისთვის გარკვეული ფინანსური რესურსის, დამატებით ფინანსური რესურსის მოძიება გვექნება საჭირო. ამიტომ დღეს ამ წუთში მე გამიჭირდება ვთქვა, რომ ჭაჭკარს აუცილებლად დავიწყებთ, მაგრამ იმისთვის, რომ პროექტი არსებობს და როგორც კი ფინანსური რესურსი და ადამიანური რესურსი, მე ბოლო პერიოდში ყოველთვის ვამბობ, რომ ფინანსური რესურსი შესაძლებელია უფრო ადვილად მოვიპოვოთ, ვიდრე ადამიანური რესურსი, იმიტომ რომ რესტავრატორების ნაკლებობა გვაქვს ძალიან, ასე ვთქვათ, კატასტროფულ დონეზე. ამიტომ აი ეს ორი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი თემა, როგორც კი იქნება დაბალანსებული, შესაძლებელია ამ ყველაფრის დაწყება. მათ შორის ჭაჭკარზე. ჭაჭკარი. კი ბატონო. ნიკოლო, ჩვენ ვისაუბრეთ მხოლოდ ერთ ოდაზე, ხო, საროში? ან ეს არ ეხებოდა ზოგადად სისტემას, ამ ოდებს? ანუ რა იცით რა არის, აი ეს ჩვენ შეფასებითი ნაწილი გვაქვს ესე, რომ რაც მაქსიმალურად ავთენტურად არის შემორჩენილი და მისი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი პირობები დაზიანება დაკარგვის საშუალებას მიცემს იმ ავთენტური მასალის და იმ ავთენტურობის, ამაზე გვაქვს აქცენტი. ნაწილი ოდას ახლების საროში არის ძალიან თითქმის დანგრეული, ნაწილობრივ დანგრეული. ამიტომ მნიშვნელოვანია ეხლა გადავარჩინოთ ის, რაც ჯერ დანგრეული არ არის და ეტაპობრივად შესაძლებელია, ანუ მეწლევანდელ ზე მაგ საუბარი, გადავარჩინოთ ის, რაც დანგრეული არ არის, მაგრამ ამ პროცესის დაძრა, მაგრამ ვერა, ანუ წელს ვერ განხორციელდება ყველა იმ რეაბილიტაციას, ვერც წელს და ვერც ორ წელიწადში, რომ მთელი სოფელი მოიცვა. რამდენიმე წლის წინ იყო საუბარი, მე მგონი, ოდების რეაბილიტაციაზე, მაშინ ესეთი პასუხი გაქვს ეს განვითარების მუნიციპალური განვითარების ფონდში, რომ ტენდერი იმის გამო ვერ ცხადდებოდა რეაბილიტაციაზე, რომ არ არსებობდა ფიზიკური პირი, რომელიც დარბაზის რეაბილიტაციის შემდეგ მისი მოსარგებლე გახდებოდა. რეალურად არის ეს პრობლემა, დგას ეს საკუთრების თემა და შემდგომში მოვლა პატრონობა, ეს კიდევ განსაკუთრებული ნაწილია, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მართლა პრობლემატურია. ამის მაგალითად შემიძლია მივყვანოთ სვანეთში განხორციელებული ძეგლების რეაბილიტაცია, რომელიც შემდგომში მოვლა პატრონობას საჭიროებს და ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ თუ ადამიანი იქ არ არის, მესაკუთრე არის, მაგრამ შემდგომ როგორ მოულის, ეს ყოველთვის კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მაგრამ ამ შემთხვევაში საროში ასპანიძეების ეს დარბაზი, მე ვფიქრობ, ერთი მაინც აუცილებლად გადასარჩენია და მოვლა პატრონობის ნაწილში შესაძლებელია მუნიციპალიტეტის ჩართვა, ყოველ შემთხვევაში ერთი
პრობლემას არ შექმნის, რომ მუნიციპალიტეტი იყოს აქტიურად ჩართული. სანამ თვითონ მესაკუთრე და მესაკუთრის ვალდებულებების დაკისრება, იმიტომ რომ კანონი ითვალისწინებს ამას. უბრალოდ ზოგჯერ უნდა იყოს ობიექტური, რომ რამდენად შესაძლებლობა გააჩნია მესაკუთრეს ან იმ გვარის წარმომადგენელს, რომელსაც ის ეკუთვნის, რამდენად შეუძლია ან ფინანსური რესურსი აქვს ან ადამიანური რესურსი, რომ მან მოუაროს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ გადაარჩინო, უნდა გადაარჩინო ძეგლი და შემდგომში იფიქრო მის მოვლა პატრონობაზე. თუ მესაკუთრე ვერ წამოიყვანე, მაშინ არსებობს ალტერნატიულები, ეს არის მუნიციპალიტეტი, თუ მუზეუმი, თუ მუზეუმ-ნაკრძალი, თუ სხვა. ე ბატონო, რახან შევეხეთ მოვლა პატრონობის თემას, აბასთმაზე მინდა კითხოთ 18 სახლის რეაბილიტაციაზე, რომელიც შემდეგაც ხელშეკრულება უნდა გაფორმებულიყო, რომ მოელოთ მე პატრონებს, აქაც თუ დადგა პრობლემა იმის მოვლა პატრონობის, ანუ იცით რა პრობლემა არ დამდგარა ჩვენგან, ჩვენგან არის მიწერილობები ყველა მესაკუთრესთან, რომ მოვლა პატრონობის ხელშეკრულების კანონი ითვალისწინებს, ხელშეკრულებები გაფორმდეს ეტაპობრივად მიმდინარეობს გაფორმება, იმიტომ რომ ეს არის როგორც ანუ ხელშეკრულებას აფორმებ ისე როგორც ძეგლს გაბარებ, ანუ მისი შეფასებითი ნაწილი და შემდგომში ურთიერთ ანუ ხელშეკრულება მაინც ურთიერთ გაგებაზე და ურთიერთ თანხმობაზე დაფუძნებული დოკუმენტია, ხო? იძულებითი ხელშეკრულებები ესე ცოტა რთულია, რომ დაავალდებულო. ამიტომ ეტაპობრივად მიმდინარეობს, არის გარკვეული პრობლემები, რომ ზოგი ამბობს, რომ იცით რა, არა, არ მე ვერ მოვული მთელ სახს, იმიტომ რომ ზოგჯერ ხა იცით რომ ერთ სახში ბევრი ადამიანი ცხოვრობს, ბევრი ოჯახი ცხოვრობს. ანუ ეს კომუნალური ცხოვრება გარკვეულ სირთულეებს ამ ნაწილში ქმნის. მაგრამ ჩვენ მაინც ეტაპობრივად მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობით და ამ კერძო მესაკუთრეებთან თანამშრომლობით ეტაპობრივად უკვე წინ მივდივართ იმისთვის, რომ რეაბილიტირებული ძეგლები მათი მოვლა პატრონობის საგანში იყოს ყოველთვის. ამას ერთ დღეში ვერ მოაგვარებ, მაგრამ ეს პროცესი დაძრულებს. კი ბატონო. კიდევ ერთი საკითხი, იცით რომ ახალციხეში გვაქვს ორი სინაგოგა, ერთი აქვს ებრაულ თემს, მეორე არის კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლი, 1920 წელს აშენებულია ეს შენობა და ოქტომბერში როცა ახალციხეში იყო, ბატონო? ქვედა სინაგოგა. დიახ, ქვედა სინაგოგა და ოქტომბერში როცა ისრაელის ელჩი იყო ახალციხეში, მაშინ ერთ-ერთმა ახალციხეში მცხოვრებმა ებრაელმა გააჟღერა ასეთი რამ, რომ იყო უკვე საუბარი თქვა ადგილობრივ თვითმმართველობასთან და გადაწყდა, რომ ამ ძეგლის რესტავრაციას დააფინანსებს ბანკი ქართულ, არ ვიცი, რამდენად სწორია ეს ინფორმაცია, შემდეგ უკვე გადაეცემა ებრაულ თემს. თქვენ რამდენად დაადასტურებთ ამას და საერთოდ რა იგიგმება ამ ქვედა სინაგოგასთან დაკავშირებით? ჩვენ როგორც იცით, რომ ებრაული თემი არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ამის დასტურია ქართულ ებრაული ურთიერთობების არამატერიალური მემკვიდრეობის ეროვნულ დონეზე აყვანა. როცა სტატუსი მიენიჭა, მუშაობა მიმდინარეობს აი ამ ნომინაციისთვის, რომ მსოფლიო მემკვიდრეობაშიც მოხდეს ეს უნიკალური ფენომენი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ესეთი მეგობრული კი არა, თანამოქალაქეობრივი და ესეთი ცხოვრება ებრაელებთან, იცით, რომ ძალიან ცოტა არიან ებრაული თემი. შესაბამისად, აქ გადაწყვეტილება გვაქვს ჩვენ მიღებული, რომ გაკეთდეს პირველი ამ სინაგოგის რეაბილიტაციის პროექტი, მომზადდეს მისი როგორც სამუზეუმო სივრცე, შეიძლება რელიგიური, ან იგივე შეიძლება ქართულ ებრაული ურთიერთობებთან დაკავშირებული სამუზეუმო სივრცე, და შემდგომში მესაკუთრე ვინ იქნება, ეგ ასე ვთქვათ, ცალკე განისაზღვრება. რაც შეეხება ფონდ ქართულს, მე რა ძეგლების წეღან ჩამოგისახელეთ, ძირითადი ნაწილი ფონდ ქართულზე მოდის, აი ეს დაფინანსება, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფონდი ქართულ არის ის დონორი, რომელმა დონორმაც 2004 წლიდან სწორ რელსებზე დააყენა კულტურული მემკვიდრეობა და ძალიან დიდი ინვესტიცია და ძალიან დიდი ფინანსური რესურსი გაიღო იმისთვის, რომ კულტურული მემკვიდრეობა გადაერჩინა. ასე რომ იგივე ფონდი იქნება სინაგოგის რეაბილიტაციის. ესეთი თანამშრომლობის პრაქტიკა გვაქვს და ასე ვთქვათ, გაწერილი გრაფიკი ესე თანამშრომლობა. ჩვენ როდესაც ვამზადებთ პროექტს, ვაძლევთ ფონდ ქართულს და აი ამ პროექტის შესაბამისად აფინანსებს უკვე ფიზიკურ სამუშაოებს. შესაბამისად აი ამ ნაწილშიც მოლოდინია პირველი ჩვენზე, რომ ჩვენ მოვამზადოთ პროექტი და თქვენ იცით, რომ რამოდენიმე წლის წინ ფონდმა ქართულ ბატონო ბიზნეს პირადი ესე ვთქვათ მითითებით თითქმის ყველა სინაგოგა საქართველოში, რაც კი არის აბსოლუტურად სრული რეაბილიტაცია ჩაუტარა, მათ შორის რაბატში სასაფლაოსაც, ებრაულ სასაფლაოსაც გახსოვთ, თქვენ რაბატში არის და აბსოლუტურად დამოიწოლა ესერი და ასე. ასე რომ ამას მე დარწმუნებული ვარ, როცა გვექნება პროექტი
ფონდიდან ხელშემშლელი გარემოება არ იქნება მის დაფინანსებაზე, მთავარი არის ახლა ჩვენთვის, რომ მომზადდეს მისი პროექტი. თან გეტყვით, რომ ბევრი არაფერი არ ჭირდება ამ სინაგოგას, არ არის ელემენტარულად სახურავი მოსაწყობი, შიგნით ინტერიერი დასასუფთავებელი, ადგილ-ადგილ დასაკოზი, სადაც საპირეწყობები არის მოშორებული. ანუ ბევრი ჩარევა არ ჭირდება, მაგრამ აუცილებელია პროექტი. ასე რომ მე ამ წუთში ძალიან გამიჭირდება თქვა, რომ წელს ფონდი შემოვა, სანამ პროექტი არ გვექნება, იქამდე, ასე ვთქვათ, იქამდე არ ვერ გეტყვით. პროექტი როდის გვექნება, შეგვიძლია ამის თქმამდე დავიწყოთ? აი, თქვენ მახსენებთ იმ რაღაცებს, რომელიც წეღამ თქვი, რომ ავიწყდება ხოლმე. დამავიწყდა, უშოთ იმ სიაში ჩამოთვისდა, რომ პროექტზეც ჩვენ გვაქვს უკვე სამუშაო პროცესი დაძრული, ბიუჯეტი გათვალისწინებული მაქვს. ეხლა იწება სატენდერო დოკუმენტაციის, ანუ სატენდერისთვის დოკუმენტაციების მომზადების პროცესებში ვართ. რომ რაც კი არა მარტო სამცხე-ჯავახეთში, რაც კი საქართველოში ძეგლების რეაბილიტაცია სახელმწიფოს ბიუჯეტით უნდა განხორციელდეს, ამის პროცესი ეხლა მიმდინარეობს. ასე რომ პროექტი წელს გვექნება და შემდგომში ფონდი ქართულ განხორციელებს თუ სიტყვაზე სახელმწიფოს ბიუჯეტით ეს უკვე შემდგომში ვითარებთ. მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ პროექტის შემდგომ, რა თქმა უნდა, ფონდი ქართულ ისევ დაგვიდგება მხარში. აი ჩვენი დრო იწურება, ამიტომ მინდა რომ ორი კითხვაც მოვასწრო ამ დროში. ერთი მინდა ახალქალაქის ციხეზე გკითხოთ, იმიტომ რომ ამ გასულ წელს იყო საუბარი, რომ პანდემიის გამო გადაიწია ამ პროცესმა და ვერ მოხდა ამ ციხეზე დაგეგმილი სამუშაოები. რა იგეგმება 2020 წლისთვის? კიდევ ხო არ გადავდეთ ეს სამუშაოები და გულწრფელობა ჯობი ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ ამდენ მე წეგან აღნიშნე, რომ ფინანსურ რესურსო თავი დაონებოდ და არის შესაძლებლობა ფინანსური რესურსის სპეციალისტების რაოდენობის იმდენად ნაკლებობას განვიცდით, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით, ხო, სულ როგორც არაერთხელ მიგვყავს 30-40 მოთამაშია ძეგლებთან მიმართებაში. შესაბამისად უნდა აწევადი იყოს ყველა პროცესი, ხო? მე კი ვამბობდი და ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ახალქალაქის ციხის ტერიტორია, იქ როგორც მეჩეთი, ნაეკლესიარი, გალავანი ძალიან ბევრ პრობლემებში არის, ასე ვთქვათ, ზოგადად ერთი დიდი პროექტია მოსამზადებელი, ანუ კვლევითი ნაწილია ჩასატარებელი, რომელიც პირველ რიგში ადამიანურ რესურს მოითხოვს და შემდგომ საკმაოდ დიდ ფინანსურ რესურს. ამიტომ აი წელს ძალიან მათყურა ვიქნები, რომ მე ვთქვა, რომ რაღაცნაირად დავძრავ ამ პროცესს. გამომდის, რომ აქამდე რაღაც, ასე ვთქვათ, შემომეტყუა, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა, მაგრამ რეალობას როცა წავაწყდით, 2019 წლამდე ცოტა ისე უყურებდით, იმიტომ რომ ფინანსური რესურსი ძდის პროცესში იყო და უყურებდით, რომ აი ამასაც მოვერევით, იმასაც მოვერევით. 2019 წელმა აჩვენა, რომ კატასტროფა გვაქვს ადამიანური რესურსების თვალსაზრისით. კატასტროფა. იმიტომ რომ გითხრათ 30-40 მოთამაშია საქართველოს მასშტაბით, 200 ძეგლი კეთდება წელიწადში. 30-40 მოთამაშე ეხლა თქვენ ის გაყავით და რას მივიღებთ, ხო? და შესაბამისად მე ეს აისახებოდა ხარისხის ნაწილშიც. ამიტომ ხარისხი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ ხარისხის და ზუსტად დასაჭერად მნიშვნელოვანია, რომ თითოეულ ეს ძეგლზე იყოს ძალიან ისეთი კომპეტენტური ადამიანებზე დაკომპლექტებული ჯგუფი. აი დღეს ეხლა ეს ამთით რომ ეძებოთ ესე ჯგუფს გამიჭირდება რომ შევკრიბო, იმიტომ რომ ყველა ესე ჯგუფს აქვს გარკვეული თავისი, ასე ვთქვათ, სფეროები და გეგმები და სამუშაო პროცესი ჩართული არიან სხვადასხვა ძეგლებში, ხო? იქ ზოგი მოკალაკებშია, ზოგი გელათში მუშაობს, ეხლა შევცვალეთ, ზოგი ვარძიაში თუ ზოგი კახეთში. ასე რომ აი ძალიან გამიჭირდა, მე ეხლა ვცდილობ იმის ახსნას, რომ რატო შემომეტყუა, როდესაც თქვი რომ დაიწყებთ. რატომ დავაანონსეთ და ვერ გავახორციელეთ? და ბოლო კითხვა ბატონიკოს კორხის თემაზე მინდა კითხოთ. არამხოლოდ კორხის, ანუ არსებობს ადგილები, სადაც თვითნებურად ხდება უძრავი ძეგლების, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების გადაკეთება, მოშლა, აღდგენა და ასე შემდეგ. ანუ მინდა ჯერ კორხის თემი დავიწყოთ, რა დაადგინდა, იმიტომ რომ სასამართლომდეც იყო ეს საკითხი, მე რამდენადაც ვიცი მისული და შემდეგ. ანუ არსებობს თუ არა იმე ბერკეტებია აი ასეთ ფიზნებური ჩარევების წინააღმდეგ? ნუ პირველი სამართლებრივი ბერკეტები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ისევ მივდივართ, რომ ადამიანური რესურსის არ ქონა, იმიტომ რომ სააგენტოს უყავს 14 ინსპექტორი და მთელი ქვეყნის მასშტაბით. შარშავნა დაწყებულიყო ეს პროცესი, მაგრამ წელს დაიწყო პრემიერის კონკრეტული დავალებით და მითითებით.
სააგენტოს დაემატა 27 კაციანი ჯგუფი, ანუ მოკლედ ახსნი, რას ნიშნავს. ეს არის რეგიონში სამკაციანი ინსპექციის ჯგუფი, რეგიონში. რეგიონის გარეთ მას კომპეტენციები არ აქვს. ანუ სამცხე-ჯავახეთში იქნება სამკაციანი ჯგუფი, არქიტექტორ რესტავრატორისგან შემდგარი, იურისტისგან და არქეოლოგისგან, რომელიც მოგვიყვება. ეს უკვე დაემატა, ესენი უკვე არიან აქტიური. დაემატა, ოღონდ პიროვნებების აყვანის პროცესია და აი ამ არქიტექტორ რესტავრატორების ძებნაში ძალიან სერიოზული პრობლემები მაქვს, იმიტომ რომ რეგიონში განსაკუთრ თბილისში არ აყვავს და რეგიონში როგორ უნდა ვიპოვო და არის ძალიან დიდი, ანუ კადრების პრობლემები. მაგრამ აუცილებლად ვიპოვით ყოველ შემთხვევაში გადამზადება, არქიტექტურის გადამზადება შეიძლება რესტავრაციაზე, რომ ეს გლობალური საკითხია, 9 რეგიონში 3-3 კაცი, მათ შორის სამცხე-ჯავახეთში, რომელსაც ექნება მთავარი ფუნქცია, რომ ყოველ პერიოდში, პერიოდულობით შემოვლა მთელი რეგიონის ძებლების დათვალიერება, უკანონო სამუშაოებზე სწრაფი რეაგირება, იმიტომ რომ ხშირად ხდება, როდესაც რაღაცა შავდება, სანამ თბილისიდან ჯგუფი ჩადის, იქ ყველაფერი დამთავრებულია და მერე მიდის გამოძიება, მერე ჩართვა პროცესი, თქვა საგამოძიებო უწყობების და ზოგჯერ დამნაშავე პირების დადგენაც კი ჭირს ხოლმე. ამიტომ რეგიონალური ინსპექცია წელს ბოლომდე დასრულებული იქნება. რაც შეეხება კორხის თემას, დასრულდა იმითი, რომ ანუ პროცესი, რომ პროექტი მომზადდა, იქ მთელი ჩვენთან განხილვები იყო, შენიშვნები იყო, მაგრამ ის რომ აემდენი წვალების შედეგად გარკვეულ სამართლებრივ ჩარჩოში მოექცა, ეს არის, მაგრამ ეს არის თითოეული გამონაკლის შემთხვევები, როდესაც ხშირად ხდება მსგავსი. ამიტომ ინსპექციას ძალიან დიდი როლი ენიჭება და თბილისიდან აღარ ირბენს ადამიანი მთელი საქართველოს მასშტაბით მსგავს საკითხებზე. ადგილობრივი ინსპექტორი იქნება ამაზე პასუხისგებელი. დასაგებია. კი ბატონო, უღრმეს მადლობა ბატონო, გამ ჩაგვერთეთ და გაგვაცანით ეს 2021 წლის გეგმები და გემშვიდობები ჩვენს ზონას დამაყურებელს ვუწყობ, რომ ჩვენი სტუმარი იყო კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს გენერალური დირექტორი ბატონო ნიკოლოზ ანძიძე. დაგემშვიდობებით ნახვამდის.